მოგესალმებით მეგობრებო, მეგახავთ ლობჟანზე და მე დღეს ამ ვიდეოში წამოვიდეთ Roblox ბიჭებთან ერთად. მიესალმებით ბიჭებო. სალამი. სალამი. ბაქშოთ და ყველაფერს გაჩვენებთ ვიდეოში რა როგორ არის ამ თამაში და თქვენ არ დაგაგზავნეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. პირველი Roblox ვიდეო არის შემახსე. მოკლედ ეგ არის მეგობრებო, ეხლა შევედით, ესეთი დაფა არის, როგორც ხედავთ და აუ 11 კაცი გვინდა. 5 წამში დებიუტი შენ. მოკლედ მეგობრებო, ესეთი თემა არის აქ ყველაფერს ხედავთ აქ. ეგეთაც ხედავთ, ესენი არის სიცოცხლე. ყუთი ჩამოდის, საიდანაც ყუთი გვაძლევს აითემებს რა. რენდომ აითემებს. ეხლა აი ეს ყუთები არის მეგობრებო, ეს ხერხი ისეთ აი მოკლედ ეს ბორკილები შემიძლია ორივეს დავადო, ბიჭებს შემიძლია დავადო. ჯერ არა მაგრამ ესენი არის წითლები არის მეგობრებო, რომელიც ისვის. ბრაკები არიან შავები, წითლები არიან იმენა რომ უეჭველი ისვის. დავაი. მოკლედ სანის ავირჩევ ეხლა. არ ნახეთ ვესვრი და არა. მოყდი გეგვარ. აქ ხო. ოპა, ნახეთ. ანუ შავი ამოვარდა ეხლა მეგობრებო. წითელი კლავს ნებისმიერს რა. ეგ არის ეს არის ბრაკი ტყვია. ეხლა შემეძლო რომ ეს დამედო, ბორკილები დამედო სანისთვის. ეხლა ვისი ჯერი არის. ვაიმე, ვიღაცა ეხლა მოკვდები. ვაიმე მოკვდი. სამი არის. მოკლედ mind game-ია სასტავე ეს რა და ხო. ეხლა არის ჩემი ჯერი. დავაი. მოკლედ ეხლა მე მოკლედ 3 ისვის 4 არის რო ის თუ კი? ხო. 4 ისვის 3. არ გეტყვით რა. აუ, მოდი ეხლა მე გამოვყენებ ლუპას. აუ ლუპა. ანუ ლუპით ხვდება სასტავ, ანუ ტყვია, ანუ ამ სროლის დროს მოხვდება თუ არა ტყვია. ანუ ტყვია დევს თუ არა ბრაკი. ანუ ცარიელი ტყვია დევს თუ სროლელი ტყვია. ეხლა მე ვესვი ჩემ თავს. იმიტომ რომ არის ბრაკი როგორც ჩანს. და მაგიტომაც. აი ბრაკი არის სროლა სასტავ. ბოლოს ვისაც დარჩება მოკლედ ცოტა სიცოცხლე ის ბოლოს ვისაც დარჩება ცოტა სიცოცხლე ის წააგებს. გამოვიდა ეხლა მოდი კიდე ამოვარდებ მე ტყვიას. და გავიგოთ რა. და მე ავიღებ შავი გავიგო შანსი. აი შავი ამოვარდე. ეხლა დარწმუნებული ვარ რომ ის არის რა ქვია. მოდი ეხლა მე ვესვრი ყველაზე ნაკლები სიცოცხლე რომ მას გავაცე. ამას. არ მე. რა ამას გავათანაბროთ თამაში. ეხლა ვარ რო. ეხლა მოკვდები ხო? თუ გინდათ მეტი Roblox-ი დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ აქ. მოდი მათეზე გადავიდეთ რა. აუ, კარგი. კაი, ეხლა ჩემი დრო არის. მე ყოველთვის დაბრუნდი. ეხლა მოდი დავადებ სანის ბორკილებს. ნახე რა დავეშოვი. ბორკილებს დავადებ და ჩემი ჯერი იქნება ამის შემდეგაც რა, სასტავ. კაი, ეხლა ბევრი არ დარჩა, ამიტომაც გადავხერხავ და გავაორმაგებ ტყვიას რა. ეგ ორმაგ დემეჯს აკეთებს. ხო, ორმაგ დემეჯს, ანუ ორი სიცოცხლე დააკლება რომ მოკვდეს, წესი მოკვდება. ერთი ლერი შეგიძლია რომ ესროლო, ნახე მე ვერც მესვი. ერთი ხო, იმიტომ რომ აქ ამასთან დავაი, აბა მაგრად ჩემო მეგობარო. აა, ოი მაღლა. ვაიმე და როგორ შეიძლება მოკლეს. აი ორი სიცოცხლე ჩამოვაკლე მეგობრებო. ეს რა შეგიძლია რა უბრალოდ. წითელი ამოვარდა. მოდით რა. ოპა, ეხა ჩემი ჯერია კიდევ სასტავ. არა, ჩემი ჯერია, იმიტომ რომ არა, ჩემი ჯერია, ნახე, ბორკილები ადევს. ბორკილები ადევს, არა? აა, თარნი ხო. მოკლედ ლუკა მოვიშორო თუ ზუსტად. ვაი, მე რა კიდა ჩემთან. კაი, ერთი სიცოცხლე დამამაკლება არა. აა, უიმე ორი. ვაიმე. გამოგორეს ძმა ეგრევე. მე კაი. ვაიმე ძმა, ამას ეხა ის აქვს. ანუ ამ სოდა არის დიდი ალბათობით ეს სასტავ. სოდა არის დიდი ალბათობით. სოდა არა, ეგ არის გასაჰილი. აა, დასაჰილია ეს. ხო, ერთი სიცოცხლეს გიმატებს. სიცოცხლეს გიმატებს, ხო. ამას ვაფშე არა აქვს, წამო. დაუშვათ ამას. რა გინდა? წამო დაუშვათ. კაი, გადებ ამ ბორკილებს შენ. აა, აგერ შემილია. მოდი აქ, ბიჭო. არ დავჩანდი რა იმენა. აუ, შერასწორო, თავიდან აიძახდი, ხო? კაი, აბა მაგრად ჩემო ტკბილო მეგობარი. რა მე დამაჩია. ვაიმე. აა, მოვიშოროთ ეს რა, მოვიშოროთ. აბა მაგრად ჩემო ტკბილო მეგობარი. აუჩი. ფაკ, რანაირი სახე აქვს. თქვენ ორ-ორზე ხართ ძმა. რამდენზე არის ხატვები? ერთი ტყვია, ერთი მოვაკელეთ არა. მე მგონი ახალი მოდი. ბორკილები ადეს. ჩემი ყუთი მომეცი ეხავე. აა, სანის ტრანია. შეგიძლია დაიჰილე. ეხლა რა გადარჩა? დაიჰილე ბიჭო. დაიჰილე შენ, ჯობია. აუ, ვიჩის. მე ჰილი არ მაქვს ძმაო. არ ვიცი, უნდა გადაწყვიტო, რადგან დააჭირი სხვა გზა არ გაქვს. არის ის, მე რა ვიცი. არის ის. დავაი. არა, არის როლა. აუ, რა ბიდი აქვს ბიჭო ამას. მე არ მომკლა ძმა ვიდეოს იღებ. აი, რაუნდ 2 დაიწყო. დავაი. დავაი მომე რა. ჰილი მომე, ჰილი გთხოვ. ჰილი რა თვინდა ამდენი ლუპა. ჰილი აბა რა. ჰილი მომცა. კაია. იმედია ჩემი ჯერია ხო? აბა რამდენია? აპა, 3 ისვის და 5 არ ისვის თუ 4. 5 არ ისვის ხო? ჩემი ჯერია ხო? ხო, მითხარი რომ ჩემი ჯერია. ჩემი ჯერი. აუ. მათი ჯერი. აუ, შენი ჯერი, მე არ ვესროლო ჩემი კაი. არ მესროლო. ხო. რამდენი ისროლა? მე მესროლე და ორი. სამი ისრო და სამი არის ის ხუთი არის რო. არა, კი, კი. სამი არის. სამი. ხო. დავაი. 2/13-ია. შან 2/13. ეხლა რა გაგორდეს? არა ვჭი. ყვავილი მინდა გეტყვი. კაი, ისე დავიხილე სასტავ. თორე მოკვდები, სამი მაქვს. ჩემი ჯერია და ჩემ თავს ვესვრი. მოდი ბიჭო, მოდი. გადარჩა. ჩემია ეხლა მაგრამ. რო ისროლ მაგარი შოკი. არა, ეგ არის ჩემი ჯერი და კიდე. დავაი, მოდი აქ. ეხა ეს მაიც ხო უნდა იყოს ეხა წითელი. მოდი აქ. გადავამოწმოთ ეს. ამას ესროლე რა ორზე ვარ. რამდენია? აუ, კიდე ჩემი ჯერია მომენტ. კაი, აბა რა. დავაი, მოდი. კიდე მესროლე, ვერ მესვრი, მაგრამ მაინც. მენიუში ეს ესე იგი. კაი, ეს ესეა. კიდე ჩემი ჯერია სასტავ, დავაი. ეხა გავაგორებ ერთს. სამჯერ ისროლე ბიჭო შენ თავ? ხო. ო, არა, მოდი აქ. ო, გაისწოინო. მე და შენ გაერთიანებული ვართ, სანი. კაი, რა. დავაი, აბა ნახვამდის. ეხა არც ერთი აღარ ისროლს, ხო? არა, წესით არა. ეგ არის. ორი სიცოცხლე გავათანაბრე. სანი შენი თანია. დავაი, იმას დავაყაროთ. ჩვენ ხო ერთად ვართ. ჩვენ ხო ერთად ვართ. ეი, რატო? ჩვენ ხო ერთად ვართ. ჩვენ ხო ერთად ვართ. ამიდალიე შეგრგება არ დაითვრები. აქეთ მაქვს საყიდელი რა უკეთ. ბორტილები და ლობიანი გიყიდეო და აქეთ მაქვს საყიდელი ძმა. აი მე რა ხდება? 5 ლაივია და ანუ 5 ისვის 4 არ ისვის. 5 ისვის 4 არ ისვის სასტავ. მიდი რა, ვიმე ჯერი, ვის ჯერი? აუ ჩემი კაი დაგერხევა რა. აუ არ შემილია ამის გამოყენება. აუ რა გადაყლურწა ძმა, რა იყო ჩემი. მიდი რა. აბა რა, წითელი ამოაგდო სასტავ აბა რა. ნაკლები 4-4-ზე არის ახლა. დავაი წითელი კიდე, წითელი ამოაგდებთ, ხო? მიდი. მიდი. წითელი. არა. კაი, მაინც იგივე შანსია. კაი, უფრო მეტი შანსია რომ დაგხოცოთ, ამიტომ რო რამე მიყვარდი. აუ ბორკილები დამადო ამ ნაკავმა. ოკეი, თხოვ მიდი. გამოდი ეხლა იცი ასე ვიზავ. არ მომკლავ თხოვ ნინო, არ მომკლავ მიეთქი ნინო. არა, არა, თხოვ. მიდი თხოვ, უნდა გადავრჩი. Yes! გადავრჩი ბიჭო აბა რა. ხელს დავკარგე. მის პიდი. გადავრჩი. ჯერი არის სანი. გადავრჩი. სანი მე არა რა თქმა უნდა ხო იცი იმას დავაყარეთ. იმას ჩვეულებრივ ანუ მოგებული გვაქვს მერე ერთმანეთს ვეთამაშებით და მერე ბედი გადაწყობს ყველაფერს. თხოვ დებიბა. მე მესვრის. მე რატო მესროლე? მე რატო მესროლე? ერთი სიცოცხლე. რა მეწოდი მოდი. მე რატო მესროლე? ბიჭო, სკინები ხო შესრული. არა მის. ხო. მილობა არის ბიჭო. არა, მე ხომ მეხსნება? ხომ მეხსნება ძმა? არ გავამარტივე. წავა წაიდე დამყალი. ჩემთან რა გინდოდა? რა ხდება? მე მესროლია. აბა რა. არა რა. ჩემი რატო არ არის ბორკლები მომეხსნას მალე. სწრაფად ისრის. სწრაფი არის. სწრაფია. კაი, 2 3 და მე 2 ერთი. რანაირად ბიჭო? აგადე ორი ცალი და აგით გადავხილე ჩემი. ნახევარი მკვდარი ხარ. აუ ძმა. ერთი შავიც. შავი. ვინ შავი რა? არა, კაი. კაი, უნდა მოვკლე ხა. კაი, ესე მე და შეხო იცი, უნდა განვერტე და მე დავსხლავ ამას. ხო. შე რა გინდა? მე თამაშობს ორი ვეჭვე. გადავრჩი. აუ, აგიბა, წაი ჯერ არ წამიგია. მიდი მოვიგე. მივიჯვეს დროს გეი. ხო დაიგეს. აბა მაგრა ჩემო თქვილა მეგობარო. მე და სანი შორის. ხო რამდენი? აუ ბორკილები მინდა გთხოვ. ხერხი. მიდი უნდა მოვიგო მეგობრებო ეს ხელი. რები ამომივიდო, what? აუ ძალიან დავაი, რამდენზეა? ოპა, ორია ვაიმე, დავაი, ჩემი ჯერი გთხოვ. ჩემი გთხოვ. აუ, არა რა, ჩემია. არა. მე ერთი სიცოცხლე მაქვს. ჰილიც არ მაქვს. აუ. აბა რა. დაიჟილე დებილო შენ. ჩემი ჯერი არა, როგორ უნდა ვქილო? რამდენჯერ იყო შენი ჯერი? რამდენი შანსი გამალე? დავაი, შავი უნდა ამოვაგდო სასტავ. ეხა წითელი რომ ამოვაგდო გამოგჭერდები. შავი. შავი აბა რა. ჩემგან რა კვირი მიქნეს. ეს რა გავაკეთო? სხვა გზა არ მაქვს მეგობრებო. აუ, ყველა ვარიანტში ვაგებ? ხო. აუ, მოიცა კიდე მაქვს შანსი. ოკეი, ჩემ დას უნდა ვესროლო. მოდი ჩემო თავო. არა, მოვიდე. მიდით ხო რა? მოყდი რა. არა, ბლენქი არ ჩვეულებრივ ამას კი ბატონო. კაი, ეხა ეს ვინ არის? Reverse curse. მოიცა რა, კაი, შანსი მაქვს. აუ, არა, წავაგე რა. აბა მაგრად, მაგრამ არა მაგრად, ვერ მოვიგებ, ვერ წავაგე. გადაწყვიტე. ისე შეხედეთ. აი რა, ბიჭო რა. თქვენი აზრი კომენტარებში. აუ, მაწამა ბოლომდე გადახედე. მაწამა ძმაო. ეს რა შეგოდა? და მე ხა. კაი, ეხა აი, შეიძლება მოვიგე. გადახედე. აუ, მორა, წავაგე ძმა, გადავ. აბა იმს დააჭირე ეხა და არა რა. იუ. არა, ფარა მაუსით. ტყო. არ მაგიესროლა. მე ზიზღებით. მოკლედ მეგობრებო, დღესაც სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, რომ შეხვდეთ ესეთი ტიპის ვიდეოები Roblox-ზე და მომავალში კიდე ძალიან კარგ ვიდეოებს შემოგთავაზებთ. აუცილებლად გამოიწერეთ OnlyFans-ს კი არა და მოკლედ, გეშინდებით ყველას და მომავალ ვიდეომდე.